მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. ეთერშია გადაცემა ყვითელი მიქსი, მე კი მისი წამყვანი გოჩა კიკილაშვილი. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ მომღერალი ანდრია შვიდობაძე. მოგესალმებით. გამარჯობა. მადლობას მოგახსენებთ რომ გვეწვეთ ჩვენს გადაცემაში. როგორ ხარ? კარგად, მადლობა. თქვენ როგორ ხართ? კარგად, მადლობა. რატომ გადაწყვიტეთ რომ გამხდარიყავით მომღერალი? მომღერალი რომ გამხდარიყავი, ესე მიზნად არასოდეს არ მქონია დასახული რომ მაინც და მაინც მომღერალი გამხდარიყავი. უბრალოდ ცხოვრებისეულად, ცხოვრებიდან გამომდინარე მომიწია, რომ ესე მომღერალი გამხდარიყავი, სადაც თავს ასე ვთქვათ, ძალიან კომფორტულად გრძნობ და ნუ თავისით მოვიდა რა, ესე მოკლედ რომ ვთქვათ, თავისით მოვიდა ეს პროფესია ჩემამდე, რომ ამ სფეროში მე მოღვაწეობა. როგორც ვიცით, ქუჩის მუსიკოსი ბრანდები და მსმენელთა რაოდენობით გამოირჩევით. რა მოგცათ ქუჩის მუსიკოსობა? ანუ პირველი ნაბიჯებიც ჩემთვის, ჩემ ცხოვრებაში მუსიკასთან დაკავშირებით იყო ქუჩა, ქუჩის მუსიკოსობა, როდესაც დავიწყე მეგობრებთან ერთად ქუჩაში დაკვრა. და ზოგადად ქუჩის მუსიკოსთვის ნებისმიერ ქუჩის მუსიკოსი იტყვის ამას, რომ ყველაზე დიდი სცენა არის ქუჩა, ქუჩის მუსიკოსისთვის. და ქუჩის მუსიკოსობა მის მომცარო პირველ რიგში ალბათ ის, რომ ხალხს ჩემს მიმართ სიმპათიები გააჩნია და უყვართ ჩემი შემოქმედება. და ალბათ კიდევ რაღაც წარმატებები, რაც ცხოვრების ამ ეტაპზე რაღაცას მივაღწია, ალბათ ეს ყველაფერი ქუჩის მუსიკიდან გამომდინარეობს. ძალიან კარგი. რა არის ყველაზე რთული მუსიკოსობაში? მუსიკოსობაში რთული, რა ვიცი, ალბათ ის არის რთული, რომ ამ მსმენელი ყოველთვის არ გამოირჩევა შენს მიმართ ანუ გულახდილობით, გურწრფელობით, ანუ არის კატეგორიები, რომელიც ან გისმენს, ან თუ გისმენს, ცუდი დამოკიდებულებით არის შენთან, ან რამე, მაგრამ ეს ყველაფერი გავითავისეთ უკვე მუსიკოსებმა, ის რომ კრიტიკა ძლიერი მხარეა პირიქით ფეხზე გვაყენებს რა. ვინ ან რომელი მუსიკალური ჯგუფი ახდენს ზეგავლენას თქვენ შემოქმედებაზე? ანუ ეს ზეგავლენას ალბათ არ მოხდენიათ გავლენა? არა, არ ამგონია. მაგრამ საყვარელი ჯგუფი თუ უცხოურ შევეხებით, სკორპიონსი არის ახლა, მასე თვლი რომ სკორპიონსი არის. სკორპიონსი. თქვენი უსაყვარლესი სიმღერა და რატომ გიყვართ ეს სიმღერა? ზუსტად ეგ არის სკორპიონსი ჯგუფის. ქართული? ქართულიდან ალბათ გამოვარჩევდი ნიაზ დიასამიძეს ნებისმიერ შემოქმედებას, ნებისმიერ სიმღერას. ნიაზ დიასამიძე ჩარკვიანს ძალიან დიდ პატივს უწევს ასევე და რამდენიმე კიდე ქართულ ჯგუფს, ჩემს გარშემო მეგობრებსაც, რა თქმა უნდა. როგორც ვიცით, თქვენ მიწვევით იმყოფებოდით აზერბაიჯანში და დიდი ინტერესით გამოიწვია თქვენს მიერ შესრულებულმა სიმღერებმა. და რა განაპირობა იმან, რომ ასეთი ინტერესით გამოირჩეოდა მსმენელი, მაყურებელი იმ ქვეყანაში? რა შეასრულეთ თქვენს მიერ შესრულებული სიმღერები? ეს ნამდვილად ასე იყო, ანუ მიგვიწვიეს ბაქოში, გასტროლი ჰქონდა 5 დღიანი, ამას ალბათ ტელემაყურებელიც და შემდეგ ჩემი მსმენელიც უფრო კარგად და დეტალურად გაიგებს, როცა უკვე გავასაჯაროებთ ჩემი ბენდის ასე ვთქვათ სახეს და ასე შემდეგ. მიგვიწვიეს ბაქოში, ჰქონდა 5 დღიანი კონცერტი, 5 დღე ვატარებდით ერთი და იგივე ლოკაციაზე კონცერტებს. და რამ განაპირობა და ალბათ იმან, რომ ქართული ეს ფოლკლორი, კონკრეტულად ჩვენ რა მიმდევრობასაც ვუკრავთ, ალბათ ყოველთვის ყველგან გამოირჩევა მთელ მსოფლიოში და ზუსტადაც მიწვევის მიზეზიც ეგ იყო და დარწმუნებული ვარ, რომ უკმაყოფილო იქ არავინ არ დაგვიტოვებია. ძალიან კარგი. და როგორც ვიცით, კიდევ ვაპირებთ წასვლას. კი, არის რაღაც გეგმები და შემოთავაზებები სხვა ქვეყნებში. შემოთავაზებები არის. ახლა იგეგმება ზაფხულში პროექტი ფესვების მეშვეობით იტალიაში, ასე ვთქვათ, ტური. იტალია ყოველ შემთხვევაში ყველაზე ახლოს ახლა იტალია არის. იტალია. შემდეგში კიდევ არის რაღაცები, რაც განსახორციელებელია, ასე ვთქვათ. რომელ ინსტრუმენტებზე უკრავთ? ისეთ ზონეზე, რომ საკონცერტო ან სტუდიოისთვის და ასე შემდეგ, ფანდური და გიტარა, მაგრამ სამოყვარულო დონეზე ალბათ ბას გიტარასაც ვახერხებ ხოლმე და ნუ სხვადასხვა ინსტრუმენტებს ცოტა-ცოტა. თქვენ უფრო რა ჟანრის მუსიკას უსმენთ? მოსმენით ესე კონკრეტულად ვერავირჩევ რაიმე მიმდევრობას. მყავს არტისტები, ჩემი საყვარელი არტისტები, რომელსაც უსმენ ხოლმე. არა მარტო ქართველები, ასევე არიან უცხოელები, ჯგუფებიც და ინდივიდუალურად შემსრულებლებიც. სოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში რომ შეგეძლოთ კონცერტის ჩატარება, რომელ ქვეყანას აირჩევთ და რატომ აირჩევთ? სოფლიოს. მაგალითად, ახლა იტალიაში მივწანდებით. აი, როგორ დამოკიდებულებით ვარ ისით, რომ ანუ რო იყოს ისეთი სიტუაცია, რომ
სამოგზაუროდ მიდიოდეს ადამიანები. ალბათ კიდე სხვა თვალსაზრისით შეხედავ რაოდენ უფრო მეტი სანახაობა არის იმ ქვეყანაში, მაგრამ ახლა მე ისე ვთვლი, რომ ალბათ ისეთ ქვეყანაში წავიდოდი, სადაც ყველაზე მეტი ქართველი ემიგრანტი იმყოფება და იმათ ვაჩუქებდით ძალიან ერთ ქართველ ემიგრანტებს. კი, ალბათ ასეთ ქვეყანას არ ვირჩევდი. სად ხედავთ საკუთარ თავს მუსიკალურად 5 წლის შემდეგ? არ ვიცი, იმიტომ რომ დაახლოებით 9 წელი ვუკრავდი ქუჩაში და 9 წლის შემდეგ ჯერ არ ვიცი რა წარმატებას მაქვს მიღწეული. ალბათ ის, რომ ჩემ მუსიკას ვქნი, ჩემ ტექსტებს ვქნი და ასე შემდეგ. და 5 წლის შემდეგ ყოველ შემთხვევაში სურვილი გვაქვს ის, რომ საქართველოში ახლა დღესდღეობით ძალიან ჭირს ამ განხრით, მუსიკის განხრით, რომ რაიმე სამსახური იყოს და ვისურვებდი, რომ რაიმე სტაბილური შემოსავალი იყოს ამ ხრივ ახალგაზრდები, რომ არ დავიკარგოთ. რა, იმიტომ რომ მე ჩემ თავს არ ვფლი, არ ვტრაბახობ და არაფერ. უბრალოდ ჩემს გარშემო უზომოდ ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანია, რომელიც იკარგება რა. სწორედ აი ასეთი ამბების გამო. როგორ ფიქრობთ, თქვენს მუსიკას რა ხდის უნიკალურს? აი თქვენს მიერ შესრულებული სიმღერები რატომ გამორჩევა უფრო მოსასმენი არის და ამის შესახებ რომ მოგვახსენოთ? ამაზე ამ კითხვაზე რაღაც ის ვრცელი პასუხი რომ გამომივიდეს, ალბათ შეიძლება ისე აღიქვან, რომ რაღაც ტრაბახული ან ლამა. არა, ტრაბახული. უბრალოდ მოკლედ ვიტყვი იმას, რომ ყოველთვის როცა მღერი ვარ, თუნდაც სტუდიურ ჩანაწერებში და თუნდაც ქუჩაში იქნება ეს თუ კონცერტზე იქნება და ასე შემდეგ, ყოველთვის ვღერი ვარ გულით და ალბათ ხალხის სწორად მაგითო გამომივიდეს. შინაგან ემოციას გადმოსცემ სიმღერა. ყოველთვის კი, ანუ არასოდეს არ მალავ ემოციას რეალურად მე რასაც ვხსნობ იმ მომენტში და რეალურად რასაც გადმოცემ ემოციებს, ალბათ მაგიტომ თვლიან, რომ რაღაცით გამოირჩევა ჩემი ნამღერი. და აი, როდესაც მღერით, რას გრძნობთ ხოლმე ამ დროს? არის გარკვეული რაღაც სიმღერები, რომლის დროსაც უფრო ემოციურად ვღერით ამ სიმღერას? კი, აუცილებლად. არის ხოლმე მომენტები, როცა უბრალოდ ხალხის ადამიანის ხოლმე თასრულებ და უბრალოდ იმიტომ ასრულებ, რომ იმ ადამიანმა გთხოვა. არის მომენტები ხშირ შემთხვევაში, რომელიც ხდება, რომ შენ გინდა გულით რაღაც იმ მომენტში ისეთ განწყობაზე ხარ ან ისეთ მოტივზე ხარ, რომ ის სიმღერო და მაგ დროს განსაკუთრებულად სხვანაირად ასრულებ იმ სიმღერას, აუცილებლად რა. სულ სხვანაირი ემოცია არის შენშიც და გადმოცემის დროსაც. რა თქმა უნდა, რა არის საუკეთესო მუსიკოსობაში და რა ყველაზე ცუდი? აი საუკეთესოს რას ხედავ? საუკეთესო ალბათ ის არის, რომ პირველ რიგში ხელოვნებაა და ხელოვნება არის უსაზღვრო სივრცე ადამიანისთვის, მით უმეტეს ქუჩის მუსიკოსობა. კარგი ის არის მუსიკოსობაში, რომ თუ წერა შეგიძლიათ ან მით უმეტეს, რომ ადამიანი რაღაცას განიცდის სიტყვაზე პირობითად არ გაქვს იმის საშუალება, რომ იმე ადამიანს დაელაბარაკო და გულახდილად რაღაც მოუყვე, შეგიძლია რომ ეს ყველაფერი შენ თვითონ გადმოიტანო ფურცელზე და დაწერო, ან თუნდაც წერა არ შეგეძლოს იმღერო და შენ მუსიკაში ჩადო ეს ყველაფერი. ამას ხედავ ყოველ შემთხვევაში ახლა საუკეთესო რაც არის ჩემთვის მუსიკაში. და ყველაზე ცუდი მუსიკაში არ ვიცი, რამე არსებობს ცუდი მუსიკაში, არ ვიცი. ნუ კარგად შესრულებული სიმღერა სმენელისთვისაც მისაღები არის. როგორ ფიქრობთ, როგორი არის დღეს მუსიკალური ინდუსტრიის მდგომარეობა ზოგადად სოფლიოში და საქართველოში? სოფლიოში ალბათ არ ვიცი ესეთი გრძნობა რატომ დამეუფლა, მაგრამ მგონია რომ საქართველოს ფარგლებს გარეთ მუსიკალური ინდუსტრია ყოველ შემთხვევაში ევროპაში მაინც ალბათ ბევრად მაღალ დონეზე დგას ვიდრე საქართველოში. მგონია რომ საქართველოში და დარწმუნებული ვარ, ბევრი დამეთანხმება, რომ საქართველოში ისე არ ფასდება მუსიკა. ქართველი შემსრულებლები ისე არ ფასდებიან, როგორც უნდა დაფასდნენ. ჩემი აზრით, მე არ ვიზახ ჩემი თავიდან გამომდინარე, უამრავი წარმატებული ადამიანის გარშემო ვიმყოფები მე და ვხედავ ჩემს მეგობრებს, ახლობლებს, ნათესავებს, რომელსაც აქვს უზომო დიდი პოტენციალი მუსიკალური განვითარების, მაგრამ არ ჩანან. და ჩემი აზრით თოთ დაბალ დონეზე არის საქართველოში ეს მუსიკალური ინდუსტრია იმ მხრივ, რომ არ ფასდება ნიჭი. როგორ ფიქრობთ, ფინანსური მდგომარეობა განაპირობებს წარმატებას? ფინანსური მდგომარეობაც ალბათ რაღაც დონეზე, რაღაც დოზით განაპირობებს, კი, მე მასე ვფიქრობ. ალბათ კლიპების გადაღებას. თუნდაც კი, აი ყველაზე მარტივი რომ აი ხა მეც მასე ვარ, ანუ დამოკიდებული ვარ ახლა უკვე იმაზე, რომ დამოკიდებული არა, უფრო სწორად გადართული ვარ იმისკენ, რომ ძალიან ხშირად ჩავწერო ხოლმე ჩემი სიმღერები და ასე შემდეგ. მაგრამ ეს ყველაფერი ფინანსებთან კავშირში რო არის, იმდენად ხშირად ვერ ვახერხებთ, როგორც საჭიროა და როგორც ჩვენ გვინდა. როგორ განვითარდა თქვენი ხმა წლების განმავლობაში და აქამდე რომ მოხვედით, ეს რამ განაპირობა და როგორ მიიღეთ ხმის დახვეწას, ასე ვთქვათ? ანუ საერთოდ
აქ ჩავამატებ იმას, რომ ისოდნე რომ ანუ საერთოდ არასდროს არ მივლე არაფრის მასწავლებელთან, ანუ არც ვოკალის მასწავლებელთან, არც გიტარის, არც ფანდურის და ასე შემდეგ. უბრალოდ ეს სურვილი გამიჩნდა, მოვინდომე, ავიღე და დავიწყე დაკვრა. ანუ რასაც მოვახციე აქამდე, აი სიამაყით შემიძლია ვთქვა, რომ ჩემით მოვახციე და არასდროს არავის დახმარებით არ მომიწევი. ანუ გულისხმობ იმას, რომ მასწავლებელი არ ყოლი. როგორც ვიცით მოყვარულ დონეზე თქვენი მშობლებიც ბებიობა მოაცხოვნა. კი, ანუ გარშემო კი ბიზა ჩემი ადრეულ წლებში ჩემზე პატარა ცოტა იმ იქონია ამ კი ალბათ გენეტიკურმა მაინც რაღაც თავის იქნა რა. თქვენს გულშემატკივრებს რას ეტყოდით? ჩემს გულშემატკივრებს ეტყოდი იმას, რომ ვისურვებდი იმას, რომ კიდევ და კიდევ უფრო მეტნი იყვნენ. იმას ეტყოდი, რომ არის ხოლმე ესეთი სიტუაციები, რომ სოციალურ ქსელში მოუწერიათ რა რამდენიმეს და პასუხი რომ გამიცია, რომ მოუკითხე როგორ ხარ და ჩვენს შესაბამისად პასუხი გამიცია, უმეტესობას აქვს ხოლმე ესეთი რეაქცია რა, რომ აუ არ მეგონა შენ თუ მომწერდი და აუ რა მაგარია და ანუ მე შეულებრივ თქვენაირად მოკვდავი ადამიანი ვარ, მე თქვენაირად მიხარია, მე თქვენაირად მტკივა და პირიქით ჩემთვის ეს სასიხარულოა, ვინმე ჩემს ვარ და ასეთ ემოციას თუ გამოხატავს და იმას ვიტყვი, რომ არაფრის არ მოგერიდოთ, ყოველთვის მოგესალმებით დიდი სიყვარულით ყველას. ძალიან კარგი და ყოველთვის ასე უნდა გავაგრძელოთ. საუკეთესო რჩევა, რომელიც ოთესმე მიგიღიათ? თუნდაც მუსიკალურ სფეროში, თუნდაც ისე პირადი რჩევები. მუსიკალურ სფეროში შევეხოთ, იყო ესეთი მომენტი დაახლოებით 2014 ან 2015 წელს, სუპირველად ჩემი ტექსტი რაც დავწერე და მერე სტუდიურად ჩავწერე ეს ჩემს მეგობართან სახლში და ეს რო ანუ ინტერნეტ სივრცეში რო ავტვირთე, ძალიან დიდი გამოხმარება მოყვა, ოღონდ იმ მხრივ რო ძალიან მაგრიტიკებდნენ რა. კრიტიკაზე იყო კრიტიკა, ანუ არავის არ მოეწონა დამცინავი და ცოტა ესე თანამედროვე ენაზე რო თქვა, ბულინგის მსხვერპლი გავხდი, ნუ რაღაც დოზით რა. და ზუსტად მაშინ გადავწყვიტე, რომ სიო მუსიკაში აღარ უნდა მემოღვაწევა და რაღაც პერიოდი პაუზა მქონდა აღებული და მაშინ იყვნენ ზუსტად ჩემს გარშემო ისეთი ადამიანები, რომ რჩევის სახით მაძლევდნენ, რომ პირიქით ეს უნდა ყოფილიყო ყველაფრის დასაწყისი და იაქედან ფეხზე უნდა დაუმდგარიყავი და უფრო მყარად უნდა დაუმდგარიყავი. ესე კონკრეტულად სიტყვები არ მასოს, უბრალოდ ეგ რჩევის სახით მოცემული ყველა წინადადება დღემდე კარგად მასოს და აი ამ ადამიანების დამსახურება არის, რომ დღეს დღეისობით კიდე რაღაცას ვაკეთებ. სხვა შემთხვევაში აუცილებლად დანებებული მექნებოდა მუსიკა და დავხადოთ იმ ადამიანებს, რომ იმ ნეგატიური მდგომარეობიდან თქვენ შეძლეთ უკვე კრიტიკას მოისმენ, ჯანსაღი კრიტიკას ოღონდ. ჯანსაღი კრიტიკა მისაღები. საჭიროა, რა თქმა უნდა. საუკეთესო რჩევებიც ხო უკვე ვისაუბრეთ საუკეთესო რჩევებზე და აი ეს მუსიკალური ინდუსტრიაში თქვენ რას შეცვლით? ანუ ძალიან როგორც თქო მუსიკალური ინდუსტრიაზე პირველ რიგში შეცვლიდი იმას, რომ ანუ ეს პროექტები რაც არსებობს დღესდღეობით საქართველოში, ყველაზე რეიტინგული რაც არის და ასე შემდეგ, აი ეს უბრალო ხალხი ვინც ვართ ესე ვთქვათ ქუჩის მუსიკოსები და ასე შემდეგ, ყველანი თითქმის ვარიდებს თავს იმას, რომ აი ესეთ პროექტში მივიღოთ მონაწილეობა, იმიტომ რომ რაღაც დოზით ალბათ ვიცით რა, ჭორის დონეზე მაინც ვიცით ის, რომ ყველაფერი რაღაც თუ იქ ვინმე არ ყავს და ასე შემდეგ, ვერაფერს ვერ აკეთებ. ალბათ პირველში მაგას შევცვლიდი, რომ ყველაფერი ყოფილიყოს სამართლიანად, ყველაფერი ყოფილიყოს ისე, რომ ფასდებოდეს ნიჭი და არა ვინ ვისი შვილია და ასე შემდეგ რა. დიახ, დიახ, მივესალმები. რა არის ყველაზე დიდი გამოწვევა, რაც კი ოდესმე მიგიღიათ? რა იყო თქვენ ცხოვრებაში გამოწვევა? თუნდაც ამ პროფესიული განვითარების მხრივ. ყველაზე დიდი გამოწვევა ალბათ მაინც თუ ყოველ შემთხვევაში ყველაზე ახლო მომავალში გამახსენდება, ეხლა რომ ვიყავით ბაქოში, ყველაზე დიდი გამოწვევა, იმიტომ რომ რატო დავარქვე საერთოდ ამას გამოწვევას? საქართველოს ფარგლებს გავცდით. დიახ. ძალიან თქვენი ნიჭი გადაეცით სხვა ქვეყანას. და გამოწვევას რატო დავარქმევდი ამას, რომ საქართველოს ფარგლებს გავცდით, სრულიად უკვე უცხო ქვეყანაში ჩავდივართ და სრულიად აი რა ვიცი, ერთი თვის არც კი ჩამოყალიბებული ბენდი მივდივართ. რომელსაც კი ანუ ჯერ ეს ფოლკ ბენდს ვეძახით და აუცილებლად მე როცა გავასაჯაროებ ოფიციალურადაც დავარქმევთ სახელს. ეგ იყო გამოწვევა, რომ ანუ ახლაც შეკრული ბიჭები ვიყავით და ფარგლებს გავცდით და მით უმეტეს უცხო ქვეყანაში ჩავდივართ, იმათ შვენიენა რა თქმა უნდა არ ესმით.
რაღაც უნდა გავუკეთებინა ისეთი, რომ თავი მოგვეწონებინა და ზუსტად ასეც მოხდა კიდე. მაგრამ ეს თქვენს მიერ შესრულებული სიმღერებში არის ისეთი მოტივირებული მელოდია და ის, რომ მათში უკვე ინტერესაც იჭრება და გაუცებასაც კი. გაუცებასაც იჭრება. რა თქმა უნდა, ქართული სიმღერა ყოველთვის გაუცებას იჭრებს და მე თქვენს მიერ შესრულებული სიმღერები მოსმენილი მაქვს და მე ძალიან დიდი ინტერესით გამოვირჩევი, ასე ვთქვათ, თქვენი თაღვანისმელი ვარ. მადლობა დიდი. პატარა ბლიც კითხვები გვექნება. მინი ბლიც კითხვები, თქვენი ოცნება რა არის? ჩემი ოცნება არის ალბათ ვიდეოებში ალბათ ყველას გვინახავს რა. აი ცნობილი ჯგუფები და ბენდები, რა როგორც ახსენე სკორპიონსი, როგორც არის მეტალიკა და ამ რაღაც დიდაუარებელ სივრცეში რო დგანან მილიარდობით ხალხში და იქ რომ ღერია. აი სივრცეში გინდათ რომ თქვენ შეყოთ ეს ზარმაზარ სივრცეში სიამონებით მიმღერებდი. რას ვერ პატიობ ადამიანს? პირველ რიგში ტყუილს. ტყუილი. პირველ რიგში ტყუილს და ღალატს. ღალატი და ტყუილი. ეს ის ორი ისეთი რაღაც არის, რასაც ვერასდროს ვერავის უბრალოდ. ყოფილა შემთხვევები, როდესაც ადამიანს სამწუხაროდ. ეს ხდება ყოველთვის. ხდება. რა შემთხვევაში რისკოთ? თუ ეს საჭიროა და თუ ხედავ იმას, რომ გარისკის შემთხვევაში, ანუ ის თუ მოვიგე, მოვიგე ამ გადატანითი მნიშვნელობით. გარისკვაც თუ მიიღდა, თუ არის რაიმე, ანუ როგორ თქვა, კარგი და ღირებული, მასში ალბათ ამ შემთხვევაში გავრისკავ რა. გარისკვით გარიკავთ. რას ერიდებით? ვერიდები? ხო, ერიდებით. აი, რას ერიდებით? თუნდაც შეიძლება ადამიანებში იყოს რაღაცა ის, რაც შეიძლება თქვენზე განაპირობოს და აუცილებლად ვერიდები, თუ შევატყე ადამიანს, რომ თუნდაც რაღაც დოზი ცოტათი მაინც ორ პირი არის, ან თუნდაც ისთვისება აქვს ტყუილი და შემდეგ აუცილებლად ვერიდები მას ადამიანებს, შარიანებსაც ძალიან ვერიდები. თქვენი ჰობი რა არის? ჩემი ჰობი რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს მუსიკის გარდა, მუსიკა ეს ალბათ შეიძლება დავარქვათ რომ პროფესია არის უკვე და ჰობი არის მანქანის მართვა. მანქანის მართვა. ცოტა ექსტრემალურ დონეზე ალბათ. ესე იგი ექსტრემალურ სიტუაციებში ყოფნა, გიყვეთ ავტომანქანით. ავტომობილი. დაახასიათეთ თქვენი თავი სამი სიტყვით. ანდრიას როგორ დაახასიათებდით და ის სამი სიტყვა განმარტოთ, რატომ ხართ თქვა ესეთი შეიძლება იყოს ძალიან კეთილი ან ძალიან რისკიანი და ასე შემდეგ. აი როგორ დაახასიათებთ თქვენს თავს? პირველში ალბათ ვიტყოდი იმას, რომ ვარ ფხიარული. ფხიარული. კი. ეს ფხიარულობა რამ განაპირობა? ბუნებრივად თუ რაღაც გარდა? არა, არა, ბუნებრივად. არასდროს არ მქონია ნიღაბი ჩამოფარებული, რომ აი დღეს მოდი ფხიარული ვიყო და ხვალმოწყენილიყო. არა. ესეთი ვარ ყოველთვის ფხიარული ვარ. ზუსტად ისე რომ ეს ჩემში არის ეს თვისება რომ ფხიარული ვარ. მეორე, რა ვიცი, ფხიარულთან ძალიან ასოცირდება პოზიტიური, ალბათ. იმიტომ რომ ბევრჯერ მომისვენია ადამიანებისგან, რომ ყოველთვის ნუ ხშირად ყოველ შემთხვევაში შემოაქვს ადამიანებში პოზიტივი და ეს ძალიან მიხარია და ძალიან ბევრი ვარ მომივიდეს ცუდი თვისებას რო თქვა ალბათ. მესამეც უნდა ვთქვათ. ხო, მესამეს ვიძახი. მესამეს ვიძახი, ცოტა ისეთი რისკიანი ხომ არ ხარ? რისკიანი ვარ, კი, რაღაც დონეზე ვარ ალბათ რისკი. Ну, ცხოვრებაში აი რასაც ბევრს დოზირებულად აკეთებთ, დადებითი, ალბათ ის უკვე ის თქვენი თვისება არის. კი, ის უკვე თვისება არის და რისკიანიც ვარ რაღაც დონეზე და ანუ თუ არ გარისკე, რა ვიცი, ვერც გაიგებ რაღაცის გემოს. ყოველთვის მანერულებს ხოლმე, რომ რაღაცის გარისკვა ყოველთვის მინდა ხოლმე, რომ ის მაინც არ გექნება მეორე ადამიანს საფიქრალი, გამერისკა იქნება რა ხდებოდა და ასე შემდეგ. გარისკვითაც გამერისკავს. ანდრია, რა გეგმები გაქვთ? გეგმები ესე იმდენად ვარ ბენდის საკითხზე გადართული, იმდენად მინდა რომ თლიანი სული და გული ჩავდო ამ ყველაფერში, რომ ჩემ თავს ინდივიდუალურად, ანუ აღარ მინდა ყოველ შემთხვევაში რომ დავინახო, მინდა რომ ჩემი თავი უკვე ბენდთან ერთად დავინახო და ეს ყველაფერი განვახორციელოთ, მინდა რომ ესე მოკლედ რო ვთქვა, ცოტა წინ წავიდეთ ეს ბენდი და ხალხს უფრო მეტ გულშემატკივარს და მსმენელს მოვასმენინოთ თუ რა არის ქართული რა. ქართული ძალიან დიდი სურვილი გვაქვს ამის, იმიტომ რომ ბევრი უნიჭიერესი ადამიანი არის აქედან მოკითხვა ჩემს მეგობრებს, პოეტებს, თემოს თორნიკეს ასე შემდეგ, უყალას თორღვას, ვინც აი ამ ტექსტებს წერს და სრული უფლება გვაქვს რომ ეს ტექსტები გამოვიყენოთ სასიმღერო და რა თქმა უნდა მათ გადაგვაქვს რომ ეს ლექსები ავამღეროთ და
გავიტანოთ მათვიერ დაწერილი ლექსებით შემდეგ უკვე სიმღერის სახით უკვე თან ასრულებს ძალიან ლამაზი გამოდის ერთად ერთიანი გუნდით ასრულებს მოიცემა შემდეგ უკვე კარგად როგორ ფიქრობთ მუსიკალური როგორი მოქმედა მუსიკაზე მისა მუსიკალურ ბიზნეს ინტერნეტმა ჩემზე? Არა, საერთოდ, აი როგორ ზემოქმედებას გავლენას ახდენს მუსიკალურ ბიზნესზე ინტერნეტი. კი. ძალიან დიდი წვლილი მეუძღვის დღესდღეობით სოციალურ ქსელებს მითუმეტეს მუსიკოსებში. ანუ ინტერნეტი გამოიყენონ იმისათვის, რომ თუნდაც ამით შემოსავალი ჰპოვონ და ანუ გამოდის კიდევაც, მე არავის არ ამწყობ და არც ვაკნინე პირიქით, ანუ მეც მაქვს საკუთარი YouTube არხი. Ვაგროვებას ასე ვქვათ. კი, კი. მე შესრულებული სიმღერები ატვირთული YouTube-ზე. კი, ჩემს მიერ შესრულებული სიმღერები სტუდიური ვერსიები არის ატვირთული. ყავს გამომწერები და ასე შემდეგ და აქედანაც როგორც სხვა დანარჩენები ვიდეოთაც გამოიჩევი თან YouTube არხზე. შეიძლება. და მსმენელთან კი ნამდვილად მივესალმები ამ ყველაფერს. რას გვისურვებდით, რას უსურვებდით საქართველოში მცხოვრებ ადამიანებს და ჩვენს ტელემაყურებლებს? პირველ რიგში საქართველოს უსურვებდი გამთლიანებას. მე ვისურვებდი იმას, რომ ყველა ის ადამიანი, ვინც ემიგრაციაშია, რამიზნებითაც არიან წასულები, იმიზნებით ასრულებით ჩამოსულიყვნენ, მალე დაბრუნებულიყვნენ საქართველოში და რა ვიცი, ჩვენ თუ არა ჩვენ შვილებს და შვილიშვილებს მაინც ეცხოვროთ გამთლიანებულ საქართველოში. თქვენ გისურვებთ იმას, რომ ბევრი წარმატება, ბევრი კარგი სტუმარი, ბევრი ასეთი პოზიტიური დღეები და ასე შემდეგ. დიდი მადლობა. მიხარია თქვენთან სტუმრობა და მადლობა. მადლობა, მადლობას მოგახსენებთ, რომ მოგწანდით. წარმატებებს გისურვებთ თქვენს პროფესიულ წინ საქმიანობაში, რა თქმა უნდა, მუსიკალურ საქმიანობაში და კიდევ და კიდევ მრავალი კარგი თქვენს მიერ შესრულებული სიმღერები მოვაწმენიოთ არა მარტო საქართველოში მცხოვრებ ადამიანებს, საქართველოს გარეთაც ემიგრანტებსაც, იმიტომ რომ ეს აუცილებელი არის, რომ ადამიანს ის ნიჭი, რომელიც აქვს, უნდა გავიტანოთ ქვეყნის გარეთაც. აუცილებლად. მადლობას მოგახსენებთ და დაგემშვიდობებით. მადლობა თქვენ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ მომღერალი ანდრია მშვიდობაძე. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. მოვა გაზაფხული, სევდად მოვა წვიმა, შუმა დაგისველებს თვალებს. ხშირად მაგონდება შენი ძმები, რომ ვერ ვაშორებდი თვალებს. მოვა გაზაფხული, შემოდგომა, მაგრამ შენ აღარ მოხვა. დრო ვერ გაქარწყლებს მონატრებას, წამით გაჩერდება დრო.
კარცხლებს მონატრებას სამით გაჩერდება დრო დრო ვერ გაკარცხლებს მონატრებას სამით გაჩერდება დრო